საღამოშვიდობისა ტელეკომპანია რიონის პირდაპირ ეთერში დღის ამბების სპეციალური გამოშვება, რომელსაც ჩვენი შემოქმედებითი გუნდი და მე ანი კახნიაშვილი წარმოგიდგენთ. ყოველ დღე ჩვენ გაგაცნობთ დღის ყველაზე მნიშვნელოვან სიახლეებს. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში COVID-19-ით ინფიცირებული კიდევ ერთი პაციენტი მოათავსეს. 33 წლის მამაკაცს გერმანიაში მოგზაურობის ისტორია აქვს. ინფიცირებული თბილისის კლინიკიდან ქუთაისში მისივე მოთხოვნის საფუძველზე გადმოიყვანეს. კლინიკის მთავარი ექიმის ინფორმაციით პაციენტის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. თემურ ნადირაძის თქმით, მამაკაცს COVID ინფექცია აეროპორტში დაუდასტურდა და მას კონტაქტი არავისთან ჰქონია. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში ამ დროისათვის 4 პაციენტი მკურნალობს, მათგან 2 ლაბორატორიულ კვლევას ორშაბათს ჩაუტარებენ. უარყოფითი პასუხის შემთხვევაში ისინი კლინიკას დატოვებენ. ქუთაისის კლინიკაში COVID-19 სულ 41 პაციენტმა დაამარცხა. გვიწევს ერთი არის ახალი პაციენტი, რომელიც დღეს გამთენის ხანს შემოყვანილი იქნა. პაციენტი იყო გერმანიაში, მუშაობდა იქ და შემდეგ ამსტერდამის რეისით გადმოფრინდა თბილისში. თბილისში აეროპორტში ჩაუტარდა თერმოსკრინინგი, აღნიშნავდა ყელის ტკივილს, აღმოაჩნდა ტემპერატურა, გადაყვანილი იქნა ხელების ერთ-ერთ ცენტრში თბილისში, დაუდასტურდა იქ COVID ინფექცია და გადაყვანილი იქნა თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში. მაგრამ პაციენტი არის ტყიბულის რაიონიდან და მან ისურვა, რომ ქუთაისში ჩატარებული კომისიის მკურნალობა და კატასტროფის მანქანით გადმოყვანილი იქნა და მოთავსდა ჩვენს კლინიკაში. ამჟამად მიმდინარეობს მისი ლაბორატორიული და ინსტრუმენტალური კვლევა. დანარჩენი 3 პაციენტის მდგომარეობაც დამაკმაყოფილებელია. ორშაბათს აიღება, ჩაუტარდება ტესტირება, უკვე საკმაო დრო არის გასული, რომ საკონტროლო ანალიზები გაკეთდეს. ტყიბულში 1000-მდე მეშახტე უსაფრთხოების ზომების დაცვასა და ხელფასების მატებას ითხოვს. მათი პროტესტი 2 დღის წინ მომხდარ ინციდენტს მოყვა. მათი თქმით, პროტესტის მიზეზი 2 დღის წინ მომხდარი ის ინციდენტი გახდა, რა დროსაც 23 მეშახტეს სიკვდილს გადაურჩა. შემთხვევა ღამით დაახლოებით 12 საათსა და 40 წუთზე იმ დროს მოხდა, როდესაც მეშახტეები შახტიდან ამოდიოდნენ. მეშახტეები მოითხოვენ უსაფრთხოების ზომების გამკაცრებას. წინააღმდეგ შემთხვევაში მუშაობაზე უარს აცხადებენ და შესაძლოა პროტესტის უკიდურეს ფორმასაც მიმართონ. მათი ერთ-ერთი მოთხოვნა ხელფასების გაზრდა. მეშახტეების თქმით, ეკონომიკის მინისტრის დაპირების მიუხედავად ხელფასები არ გაზრდილა. შეხვედრა ადმინისტრაციასთან 3 საათი გაგრძელდა და უშედეგოდ დასრულდა. ტყიბულში შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე მიმდინარეობს მოლაპარაკებები დილის შემდეგ. ჯერჯერობით გადაწყვეტილება და შეთანხმება არაფერზე არ არის მიღწეული. ხო ველოდებით ეკონომიკის სამინისტროს ზედამხედველობის ჯგუფს, რომელიც ჩამოვა დაახლოებით 15 რიცხვში, დადებს დასკვნას, ხოლო ამ დასკვნის მიხედვით გადაწყდება შეიძლება თუ არა მინდელის სახელობის კლეტით ხალხის ჩასვლა შახტაში, ხოლო დღესდღეობით მეშახტეებს შიში აქვთ იმისი, რომ შეექმნება ციცოცხლესთან დაკავშირებით საფრთხე და აცხადებენ უარს შახტში ჩასვლას. კომპანიიდან ესწრება კვალოვ ჯორჯიას წარმომადგენელი უკრაინელი მიხეილ სოცკი და მასთან მიდის უშუალოდ მოლაპარაკებები. ჯერჯერობით გადაწყვეტილება მიღებული არ არის ველოდებით კიდევ ახალ მოლაპარაკებას. ეს მოთხოვნა არის უცვლელი დამხმარე ჭაურების უსაფრთხო მდგომარეობაში მოყვანა და შემდეგ განახლდეს მუშაობა ხალხის ჩაყვანა შახტებში. მოთხოვნა არის ასევე ხელფასების მომატება, რაც იყო დაპირება ახალი კომპანიის მოსვლის პერიოდში და განაცდული დღეების ანაზღაურება, რა თქმა უნდა, რაც ჩვენი მიზეზით არ გაცდენილა ეს დღეები, უსაფრთხოების დარღვევასთან დაკავშირებით გაცდა ეს დღეები. მე თვითონ ვიყოფებოდი მესამე ცვლაში და წუთი ამოვასწა არის ზემოთ. როდესაც ამწე მემანქანები დაიძახა, რომ ბიჭებო ვეღარ ვმართავ. კლეთს არის გამოსული მწყობრიდან და არის ავარიულ მდგომარეობაში. აი ამ ადამიანს, ამწე მემანქანეს რომ არ ემარჯვა, რომელთაც უნდა დავაფიქსირო, ხელფასი არის საკმაოდ მიზერული, ის 23 კაცი ამოყოფდა 402 ძოდე თავს და რა მდგომარეობაში შეიქმნებოდა ის, ალბათ ჩემზე კარგად იცით თქვენც. შეიძლება მოწყვეტილი იყო დამხმარე ჭაური, ანუ ეგრეთ წოდებული ლიფტი, რომ არ ემარჯვა ამწე მემანქანის. 23 მეშახტე დაახლოებით 2-3 საათის განმავლობაში იყო გაჭიდილი შახტში. ანტიკრიზისული გეგმის შემუშავებიდან 1 თვეზე მეტი გავიდა. დღის ამბების გადამღები ჯგუფი თემით კიდევ ერთხელ დაინტერესდა და პოლიტიკოსებს ესაუბრა. რატომ არ მოსწონს ოპოზიციას ხელისუფლების ანტიკრიზისული გეგმა და რას პასუხობენ ოპონენტებს მმართველ გუნდში. ეკა შალამბერიძე და მირზა კუჭუხიძე დეტალებით.
კორონავირუსის პანდემიისგან მიყენებული ზიანის შემცირება ეს არის მიზანი, რომელსაც თავის თავში ანტიკრიზისული გეგმა გულისხმობს. გეგმის შემუშავებიდან ერთი თვის თავზე ჩვენ თემით კიდევ ერთხელ დავინტერესდით. პოზიციები მმართველ გუნდსა და ოპოზიციაში ამ შემთხვევაშიც რადიკალურად განსხვავებულია. დაგვიანებული და საკუთარ ბიზნეს ინტერესებზე მორგებული. ასეთია თემაზე ნაციონალური მოძრაობის წევრის გიგა შუშანიას კომენტარი. მისი თქმით, ანტიკრიზისული გეგმა ფასადურია და ბიუროკრატიული მექანიზმებით არის გაჯერებული. მთავრობამ პირველ რიგში შიმშილობისთვის გაწირა 10,000-ობით ადამიანი, რომელიც დარჩა უმუშევარი, რომელმაც დაკარგა შემოსავალი და არც ერთი ეს პაკეტი დახმარებისა პირველ რიგში არ ეხება. პირველი რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის ის, რომ ეს არის დაგვიანებული და ეს არის მორგებული უფრო საკუთარ კომპანიებზე, საკუთარი ბიზნესის გადარჩენაზე, ვიდრე საჭიროებებზე. უამრავი და 5 მილიარდი ლარი იღებს მთავრობას ესქს. მხოლოდ იმისათვის, რომ ჩვენი ინიციატივა დაკმაყოფილებულიყო და ყველა ზასულ ადამიანს მიეყო 1000 ლარი და არასრულწლოვან ადამიანს 500 ლარი, ამის ნახევარი თანხა იქნებოდა საკმარისი და ეს იქნებოდა თავისთავად ეკონომიკაში ჩადებული თანხა და თვითონ ეს ადამიანები ამას დახარჯავდნენ იგივე კვების პროდუქტების შესაძლებლად, მედიკამენტებისათვის და ელემენტარულად ოჯახებს შიმშილობისაგან იხსნიდნენ. ამის ნაცვლად მთავრობა რას გვეუბნება? ამის ძალიან მცირე პროცენტს ფასადურად აძლევს თითქოს რაღაც გარკვეულ ჯგუფს და ისიც ბიუროკრატიული მექანიზმებით, რომ ბევრმა მათგანმა ვერ ისარგებლოს, დანარჩენი კი მიდის ისევ მათი ბიზნესების დაფინანსებისათვის. ანტიკრიზისული მენეჯმენტისთვის ქვეყანა 3 მილიარდ 500 მილიონ ლარს დახარჯავს. საქართველოს მთავრობა პანდემიის გამო უმუშევრად დარჩენილ ადამიანებს 1200 ლარით დაეხმარება. თვით დასაქმებულები კი ერთჯერადად 300 ლარიან დახმარებას მიიღებენ. თუმცა ციფრების გამჭვირვალობის არ სჯერათ პატრიოტთა ალიანსში. დავით ჯანაშიას მიაჩნია, რომ ანტიკრიზისული გეგმა არ არის გამოწვევების ადეკვატორი, რომლის წინაშეც ქვეყანა პანდემიის პირობებში დგას და მომავალშიც დადგება. ეს ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც მთავრობამ წარმოადგინა, არ არის სრულყოფილი, არ არის საკმარისი და არ არის ადეკვატური იმ გამოწვევების, რომლის წინაშეც საერთო კრიზისის პერიოდში დადგა ქვეყანა. ვერ მოგცემს ჩვენ ეს გეგმა იმის საშუალებას, რომ პანდემიამდელ პერიოდის მონაცემებზე გავიდეს, როგორც მრეწველობაში, კერძოდ ტურიზმში, ეკონომიკაში, კერძოდ ტურიზმის თვალსაზრისით, ასევე ეკონომიკის სხვა მიმართულებებით და ასევე საინტერესოა ჩვენთვის, რამდენად გამჭვირვალედ იქნება ის თანხები დახარჯული, რომელიც მოზიდვაც შეძლო ხელისუფლებამ აი ამ პანდემიის პირ. ყველაზე უფრო მოწყვლადი ჯგუფები მოსახლეობის, რომლებიც ყველაზე მეტად დაზარალდა ამ პანდემიის პირობებში, დარჩა უმუშევარი, იმათთვის გაწეული დახმარება, ყოველ შემთხვევაში შეპირება დახმარების ჩვენ არ მიგვაჩნია ადეკვატურად იმ ზიანის, რაც მიადგა ამ მოსახლეობას. არსებობდა პრეცედენტები იმისი, რომ არ იხარჯებოდა ეს თანხები გამჭვირვალედ და სავარაუდოდ ასე მოხდება ამ შემთხვევაში. ოპონენტების კრიტიკას არ იზიარებენ მმართველ გუნდში. შემცირებული ადმინისტრაციული სამივლინებო და წარმომადგენლობითი ხარჯები, შეზღუდული ღონისძიებები, რომლებიც კონკრეტული სფეროების განვითარებას არ შეუშლის ხელს. ეს მხოლოდ ნაწილია იმ პოზიტიური პუნქტებისა, რომელზეც ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე რამა ჩხიკვაძე ამახვილებს ყურადღებას. მისივე თქმით, ანტიკრიზისული გეგმის პროექტი მთავრობამ საერთაშორისო დონორ ორგანიზაციებთან შეთანხმებით შეიმუშავა. იმდა ვთქვათ, რომ ფაქტიურად მაქსიმალურადაა შემცირებული ყველანაირი ადმინისტრაციული ხარჯები, შემცირებულია წარმომადგენლობითი ხარჯები, სამივლინებო ხარჯები, მნიშვნელოვნად შემცირდა ასევე საწვავის ხარჯი და ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ყველა ისრულება, რაც ბიუჯეტში შევიდა, შეთანხმებულია საერთაშორისო დონორ ორგანიზაციებთან, შეთანხმებულია საერთაშორისო სავალუტო ფონდთან, იზღუდება სპორტული და თქვათ კულტურული ღონისძიებები და ფაქტიურად შემცირებულია და ისიც უნდა ვთქვათ, რომ ყველა ღონისძიება ისეთი ღონისძიებები შემცირდა, რომელიც ამ თუ იმ სფეროს განვითარებას არ შეუშლიდა ხელს და აი ამ ბიუჯეტში გათვალისწინებულია ის თანხები, რომელიც თვით დასაქმებულებისათვის დასახმარებლად სახელმწიფომ იმ ანტიკრიზისული გეგმის პროექტი წარმოადგინა და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. არ დარჩენილა არც ერთი სექტორი, სადაც არ დარჩენილა ფაქტიურად არავინ, რომელსაც არ შეეხებოდა დახმარების ის პაკეტი, რომელიც მთავრობამ წარმოადგინა და ეს ყველაფერი გათვალისწინებულია სწორედ ბიუჯეტში. პრემიერ-მინისტრმა ანტიკრიზისული გეგმა 24 აპრილს წარადგინა. გიორგი გახარიამ ის ჯგუფები დაასახელა, რომლებიც 600 ლარიან დახმარებას მიიღებენ. მათ შორის არიან სოციალურად დაუცველი ოჯახები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. გარდა ამისა, ბიზნესის მხარდაჭერისთვის გამოიყო დამატებით 500 მილიონი ლარი. შეღავათები დაწესდა სოფლის მეურნეობით დაკავებული მოქალაქეებისთვის.
რატომ გადაიდო ტურისტების შემოსვლა ისრაელიდან და შედიოდა თუ არა ეს ქვეყანა იმერეთის ტოპ 5-ში? ცნობილია, რომ 15 ივნისიდან შიდა ტურიზმი იხსნება. უნდა დავისვენოთ თუ არა საქართველოში ეკა შალამბერიძე და გია ვაშაკიძე დეტალებით. საქართველოში ტურისტების ისრაელიდან შემოსვლის პროცესი გაურკვეველი დროით გადაიდო. ამის შესახებ ქვეყნის პრემიერმა გიორგი გახარიამ განაცხადა. მიზეზად გართულებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა სახელდება. ჩვენ თემასთან დაკავშირებით იმერეთის ტურიზმის ცენტრის წარმომადგენელს ვესაუბრეთ. მარიამ დევიძე ამბობს, რომ ისრაელთან შეცვლილი დღის წესრიგი ცალსახად ნეგატიური მოვლენაა, თუმცა კონკრეტულად იმერეთის რეგიონის ტოპ ქვეყნების ხუთეულში ისრაელი არ შედიოდა. ქვეყანამ გადაავადა და გადადო საზღვრის გახსნა აბსოლუტურად ყველა ქვეყანასთან და რაც რა თქმა უნდა არ არის სასიამოვნო არც ჩვენთვის და არც სხვა ქვეყნებისათვის და რა თქმა უნდა იმ მოლოდინებს რომლებიც ჰქონდა როგორც ჩვენ ასევე კერძო სექტორს რა თქმა უნდა გარკვეულწილად გააწბილებს თუმცა რა თქმა უნდა როგორც ვიცით მოლაპარაკებები გრძელდება მოლაპარაკებები არ შეწყვეტილა და ყველაფერს განსაზღვრავს ალბათ საბოლოო ჯამში მაინც ის ეპიდემიოლოგიურობა რომელიც იქნება ქვეყნის შიგნით იმიტომ რომ პრიორიტეტი როგორც მათთვის ასევე ჩვენი მთავრობისთვის არის პირველ რიგში ადამიანების ჯანმრთელობა მთავრობაში განსაკუთრებულ პრიორიტეტად შიდა ტურიზმს ასახელებენ, რომელიც ქვეყანაში 15 ივნისიდან გაიხსნება. ნანა ფახურიძე პროფესიით ჟურნალისტია. ამბობს, რომ მოწოდება საქართველოში დასვენებაზე პატრიოტიზმის ნაცვლად პოპულისტურია და ეს შექმნილ მდგომარეობაში რეალური გამოსავალი ვერ იქნება. ის ასევე შიდა ტურიზმის ინფრასტრუქტურულ ნაწილზე ამახვილებს ყურადღებას და სერვისის ფასებზე, რაც მისი აზრით არაადეკვატურად მაღალია. სამწუხაროდ ქართველებისთვის საქართველოში დასვენება შეუძლებელია იმ ფასების გამო, რომლებიც არის საქართველოში. გარდა ამისა, ჩემთვის მაგალითად პრობლემა ის არის, რომ არაადეკვატური არის დამოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა და ძალიან ხშირად სწორედ ეს ფასები არაადეკვატურია იმ მომსახურებისა, რომელსაც ვღებულობთ. იმავე თანხით, რომელსაც ჩვენ საქართველოში უნდა ვხარჯავდეთ წესით, ჩვენ შეგვიძლია დავისვენოთ რომელიმე ძალიან დიდ საინტერესო და კულტურულ ქვეყანაში და ჩემთვის მაგალითად როგორც ჟურნალისტის რომელსაც კულტურა აინტერესებს, ძალიან საინტერესო არის დავათვალიერო ინფრასტრუქტურა, დავათვალიერო ძალიან ცნობილი მუზეუმი, სადაც არის ძალიან ცნობილი ექსპონატები და ყველაფერ ამას მე ვიღებ საკმაოდ დაბალ ფასად საქართველოსგან განსხვავებით. რაც შეეხება ჩემი ფულის დახარჯვას, მე ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე, შესაბამისად მაქვს აბსოლუტური კონსტიტუციური უფლება, რომ თავად გადავწყვიტო, სად გადავიხადო და სად ავხარჯო ჩემი ფული შვებულებისთვის. რამდენად მეყოფა ეს კიდევ მეორე საკითხია. შესაბამისად, ჩემი აზრით იმის განცხადება, რომ თუ კი მე ფულს დავხარჯავ საქართველოში, ეს არის კიდევ დახმარება ქვეყნის, ეს არის პოპულიზმი. გიგა ფაღავა რამდენიმე წელია ტურისტულ საქმიანობას ეწევა. ამბობს, რომ თანამშრომლები რამდენიმე თვის წინ დაითხოვა და მათი კომპანია ფაქტობრივად გაკოტრების პირასაა. სახელმწიფო კომპენსაცია კი მიზერული. მარტის ბოლოდან ყველა თანამშრომელი გავათავისუფლოთ აბსოლუტურად კი რა თქმა უნდა კომპენსაციები აქვთ ჩვენს პარტნიორებსაც, ჩვენს თანამშრომლებსაც, მაგრამ ეს ახლოსაც ვერ მივა იმასთან, რასაც ვაკეთებდით რეალურად ამ ბიზნესში და რა შემოსავალსაც ვიღებთ. ამიტომ ჩვენი კომპანია შეიძლება ითქვას, რომ დროებით გაკოტრებით. მომავალი ხა ძალიან ბუნდოვანია, მარტო იმის გამო არა რომ ჩვენ მთავრობას ყველა რეგულაცია ჯერ არ უთქვამს, იმიტომაც რომ არ ვიცით ვირუსის როგორ განვითარდება, ისევ იქნება თუ არა აფეთქება და ისევ იქნება თუ არა მეორე ტალღა. ამიტომ სიმართლე გითხრათ, ვერაფერს ვერ ვამბობ, საერთოდ და ვერაფერს ვერ გეგმავ. გლობალური პანდემიის პირობებში მსოფლიოს მასშტაბით ეპიდვითარება არაპროგნოზირებადია. ამ ეტაპზე ისრაელთან შეცვლილი დღის წესრიგის შემდეგ მოლაპარაკება ბალტიისპირეთის ქვეყნებთან, პოლონეთთან, ჩეხეთთან და ავსტრიასთან მიმდინარეობს. არსებული პროგნოზით საქართველოსა უცხოელი ტურისტებისთვის 1 ივლისს გაიხსნება. რამდენად მზად არის ქვეყანა შიდა ტურიზმის გასახსნელად, რა პრობლემები შეექმნა ამ სფეროს და რა არის საჭირო ამ სფეროს წასახალისებლად. ამ და სხვა თემების შესახებ საქართველოს გიდების ასოციაციის თავმჯდომარის პოზიციით დავინტერესდით. დღის ამბების სტუმარია ლაშა ბერეკაშვილი, რომელიც მეორე სტუდიიდან პირდაპირ ეთერში გვერდება. გამარჯობა ლაშა, მადლობა რომ გვერდებით. დღეს პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ პირველ რიგში ქართველებმა საქართველოში უნდა ვიმოგზაუროთ. თქვენ რა სიტყვით, რამდენად არის ეს სფერო პერსპექტიული, რა პრობლემები არსებობს ამ მიმართულებით?
მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემოყურებლებს, მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. Რა თქმა უნდა, შიდა ტურიზმი არის მნიშვნელოვანი კომპონენტი საქართველოს ტურისტულ, ასე რომ ვთქვათ, ბიზნესში და გეოგრაფიაში, თუმცა არ არის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი. ამის გამო, როგორც წინა გამოსვლებმა აღნიშნა, მეც ასე ვიტყოდი, რომ სკეპტიკურად ვუყურებ ამ მიმართულებას ტურიზმის საქართველოში, იქიდან გამომდინარე, რომ საერთოდ ტურისტული, ასე რომ ვთქვათ, შემოსავლების 90%, რაც კი რჩებოდა ამ ბიზნესში, თითქოს დამოკიდებული იყო საერთაშორისო ვიზიტორებზე. სამწუხაროდ ეს ვიცით, რომ გაურკვევლივადით არის გადადებული, რაც შეეხება შიდა ტურიზმის პერსპექტივებს. საკმაოდ ბუნდოვანი არის ეს ნაწილიც, იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანები, ვინც შიდა ტურიზმში უნდა, ასე რომ ვთქვათ, ჩაერთოს და იმოძრაოს საქართველოს სხვადასხვა მხარეებში, მათთვისაც ეს კრიზისი არის, ასე რომ ვთქვათ, შეხებული და მათ ფინანსური, ასე რომ ვთქვათ, პრობლემები საკმაოდ მნიშვნელოვანია. აქედან გამომდინარე, ამგონია, რომ დღეს ახალ ოჯახებს, ვისაც კი ეს კრიზისი გადატანილი აღარ შეიძლება მომავალში დაუდგეთ, ეხლა ფუფუნება ქონდეთ, რომ თქვათ, რამოდენიმე დღიანი დასვენება სხვადასხვა ძვირადღირებულ სასტუმროებზე ან რეგიონების მომსახურებას დაუთმოს. თუმცა მე ვიტყოდი, რომ ქუთაისი და იმერეთი გამორჩეული იყო ყოველთვის საქართველოში შიდა ტურიზმის აქტივობით. თქვენ შეგიძლიათ მოიკითხოთ კახეთი, ყაზბეგის რეგიონი, სვანეთი, ბათუმი, ქობულეთის ზღვისპირეთი, ასე რომ ვთქვათ, ყველგან გაიგონებთ, რომ აი ქუთაისიდან იყვნენ ჩვენი სტუმრები, აი იმერეთიდან იყვნენ და ამითი ერთ-ერთი მოწინააღმე თუ შეიძლება ამ სიტყვა ვიხმაროთ, შიდა ტურიზმში იყო ადგილობრივები, ანუ ჩვენი თანაქალაქელები, ქუთაისელები და ასევე იმერეთის სხვა რეგიონის წარმომადგენლებიც, ასე რომ ჩვენი, ასე რომ ვთქვათ, დიდი აგური შიდა ტურიზმის განვითარებაში დადებული გვაქვს თავის დროზე, რამაც ხელი შეუწყო შემდეგ იმ რეგიონებში, რომელიც ახლა დავასახელე, საერთაშორისო ტურისტების, ასე ვთქვათ, შედინებასაც და ინფრასტრუქტურა შეიძლება ითქვას ნაწილობრივ ჩვენ ხარჯზეც მოეწყო და ძალიან მახარებს ეს ამბავი. თუმცა ხა დღეს რეალობა არის შეცვლილი და სხვაგვარი. ასევე შიდა ტურიზმის შემოფერხებელი ფაქტორებიდან აღნიშნავდი იმას, რომ საერთაშორისო გამოფენებისთვის ან საერთაშორისო ვიზიტორებისთვის იბეჭდებოდა ბროშურები, ბუკლეტები, რომლებიც სხვადასხვა ენებზე იყო, ასე ვთქვათ, გამოცემული და არ იყო ხელმისაწვდომი და საკმარისი რაოდენობის ქართული ენაზე გამოცემული შესაბამისი მასალები, რაც ფიქრობ ძალიან სამწუხარო არის, თუმცა ჩვენ თუ ვაპირებთ შიდა ტურიზმის ორიენტირის გაკეთებას, აქამდეც უკვე უნდა ყოფილიყო ეს ბეჭდური მასალა ადაპტირებული ქართულ მოსახლეობაზე, ქართულ ენაზე უნდა იყოს ხელმისაწვდომი. ჩემი აზრი ესეთი არის ყოველ შემთხვევაში, ყველა ტურისტულ ცენტრში აბსოლუტურად, რაც კი ბროშურაა გამოცემული, უნდა ყოფილიყო დღეს უკვე დალაგებული ქართულ ენაზე ადაპტირებული ვერსიები. ასე უნდა ყოფილიყო ეს პერიოდი უნდა გამოყენებულიყო იმისათვის, რომ შექმნილიყო გაციფრირებული მარშრუტები, რომ ადამიანს არ გაჭირებოდა მაგალითად სამეგრელოდან, ჩხოროწყუდან, რომ ემოგზაურა ადამიანს, თქვათ, კახეთის რომელიღაცა ადგილების მოსანახულებლად იქ კარგ საოჯახო სასტუმროში დაეძინა, კარგად ეკვება, იაფად შესაძლებელად ფასის და სერვისის ხელმისაწვდომობის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ამ ნაწილში იმერეთის ჩამორჩება გულისხმობ გაციფრირებულ მარშრუტებს ეგრეთ წოდებულ, სადაც ადამიანი შეიძლება გადმოწეროს აპლიკაცია და იმოგზაუროს ტყიბულის რაიონში, იმოგზაუროს ვანის რაიონში, იმოგზაუროს ასე შემდეგ. მინდა გკითხოთ, რომელი ადგილებია პოპულარული იმერეთში ქართველებისთვის და უცხოელებისთვის? როგორც წესი, მთელი ეს წლები სამწუხაროდ მხოლოდ პიარდებოდა ეს კანიონები, ღვინეები, სამწუხაროდ, იმიტომ რომ არ პიარდებოდა მასთან ერთად ასევე ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი ადგილები იმერეთში, რომელიც ჩვენმა ასოციაციამ უკვე წელიწადნახევარია მათი აღმოჩენით არის დაკავებული და შესწავლით. ეს არის მაგალითად ვიტყვი ტყიბულის მიმართულების არაჩვეულებრივი მარშრუტი, თავისი ტყიბულის აღდგენილი ბიომეურნეობაში მოყვანილი ჩაით, თქვათ, იქ მეღვინეობა ძალიან საინტერესოდ არის განვითარებული, ხელუხლებელი ფლორითა და ფაუნით, რომელთაც ცნობილი არის ეს მხარე და ღვინეებით 13 სართულიანი მაგალითად ახსენეთ ცუცხვათის ღვინეს, ცხაჯვარის გადმოსახით და ასე შემდეგ. ასევე თერჯოლის, ზესტაფონის მიმართულებები, რომლებიც ასე ვთქვათ არ არის ცნობადი. ჩვენ დრო დავხარჯეთ იმაში, რომ ცნობადი ადგილები კიდევ უფრო ცნობადი გამხდარიყო და არ დაგვიხარჯავს დრო და ფინანსი იმაში, რომ მათთან ერთად ეს ადგილებიც, ეს რაიონებიც წამოგვეწია წინა პლანზე. დღეს რომ ეს ყველაფერი გაკეთებული რომ მქონოდა, გულისხმობ შესაბამის სამსახურებს, ვისაც ეს ეხება, წინა თქვენ ჩართვაში დროს იყო მათი წარმომადგენელი გამოსული, ხო, საუბრობთ რაღაც თემაზე. აი მათი პრეროგატივა იყო სწორედ, რომ აი შიდა ტურიზმისთვის უკვე მზა პროდუქტი დაეხვედრებინათ, მაგრამ ჯერჯერობით, რასაც ხედავთ, მხოლოდ ენთუზიაზმით, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ინფოტურებზე გავყავს ადგილობრივი
ადგილობრივი გიდები და ტურისტული სააგენტოები ამ უცნობ მარშრუტებზე. Შეიძლება იზაგვაროთ მათი შესახებ ინფორმაციას ვანთავსებთ ჩვენ სოციალურ ჯგუფებში. იმისათვის რომ ადამიანებს ჰქონდეთ ელემენტარული ხელმისაწვდომობა და ასე შემდეგ. ასევე ჩვენ შევთავაზეთ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, რომ მოხდარიყო ამ პანდემიის პირობებში, ასე ვთქვათ, შექმნილიყო სპეციალური პლატფორმა საქართველოში, რომელიც იქნებოდა ხელმისაწვდომი როგორც შიდა, ასევე გარე მოხმარებისთვის და განთავსდებოდა მათზე ყველა ფასდაკლების აქცია, ეს იქნებოდა გიდების, ეს იქნებოდა ტურისტული სააგენტოების, ეს იქნებოდა სასტუმროების თუ კვების ობიექტების, ანუ ადამიანი შევიდოდა ამ პლატფორმაზე და ამომწურავ ფასდაკლების, ასე ვთქვათ, ინფორმაციას მიიღებდა, სად რისი, ასე ვთქვათ, იაფად შეძენის შესაძლებლობა მათ ექნებოდათ. ეს ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნებოდა ჩემის აზრით. ასევე შიდა ტურიზმს ძალიან განავითარებდა და ხელს შეუწყობდა თუ ჩვენ დაახლოებით მარტამდე ან მომავალ წლის დასაწყისამდე გავანულებდით გადასახადებს საქართველოს მუზეუმებში. ეს იქნებოდა ცნობილი თუ ნაკლებად ცნობილი მუზეუმები, ასევე კანიონებზე რაღაც ძალიან დიდ ფასდაკლებებს გავაკეთებდით, რაც ხელს შეუწყობდა ადამიანებს გაუჩენდა мотивაციას, რომ წასულიყვნენ ვარძია მოენახულებინათ, წასულიყვნენ უფლისციხე მოენახულებინათ, რაც აქამდე არ იყო შესაძლებელი, იქიდან გამომდინარე, რომ მათი შესასვლელი ბილეთების ღირებულება ძალიან დიდ თვირთად აწევს ოჯახებს, თუ არის 3-4 სულიანი ოჯახი, სადღაც მარტო ბილეთების ღირებულებაში ერთი ტურის დროს, 3დღიანი ექსკურსიის დროს, ან 2დღიანი ექსკურსიის დროს 100-150 ლარი უჯდება ადამიანს. ხო, ან ჩვენ თავაზობთ მათ, რომ მოდი გავანულოთ ეს გადასახადები, რომ შიდა ტურიზმი წინ წამოვწიოთ, ადამიანებს მიცეთ სტიმული. სამაგიეროდ ეს თანხა, რასაც მუზეუმებში დახარჯავს ესათვის ადამიანი, იქ საოჯახო სასტუმროში განთავსდება, საოჯახო სასტუმროს დაეხმარება, იქ ახალციხეში, იგივე ქუთაისში, იგივე ტყიბულში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასევე გაუჩენდა უცხოელ ვიზიტორსაც мотивაციას, რომ სწორედ აი ამ პერიოდში მეტი აქტიურობა გამოეჩინა საქართველოში, უფრო მეტი ვიზიტორიც მიგვეღოთ. რაც შეეხება თქვენი წინა სიუჟეტში იყო ასევე ნახსენები ისრაელთან დაკავშირებით ჩვენი მოლოდინები და მე ვიტყოდი, რომ შეიძლება ითქვას, რომ თავიდანვე არ იყო ის კომუნიკაცია აწყობილი, რაც დაგვეხმარებოდა იმაში, რომ აი დივერსიფიკაცია მოგვეხდინა. 1 ივლისს დავთქვით, რომ უნდა გავხსნილიყავით საზღვარი საერთაშორისო ვიზიტორებისთვის, მაგრამ აქცენტი ჰქონდა აღებული ისრაელის მოქალაქეებზე, როგორც ეხლა აღმოჩნდა მხოლოდ ხო, ჩვენ პარალელურად ისრაელთან ერთად უნდა გვეწარმოებინა 1 ივლისისთვის უნდა გაგვეხსნა საზღვრები ასევე ბალტიის ქვეყნებისთვის, პოლონეთისთვის, ჩეხეთისთვის, სადაც ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ძალიან დაბალი არის. მაგალითად, საბერძნეთსაც ავიღებთ, სადაც თითქმის როგორც ჩვენს გავსი სიტუაცია იყო. აი ამ ქვეყნებთან პარალელურად ყველასთან უნდა გვეწარმოებინა. აი 1 ივლისს რომ ისინი ჩამოსულიყვნენ საქართველოში და აი ახლა აღმოჩნდა, რომ თითქოს და მხოლოდ ისრაელთან იყო ეს 1 ივლისი თარიღი შეთანხმებული და ეხლა მათთან გაუარესდა ეპიდემიოლოგიური სიტუაცია, როგორც თქვენ სიუჟეტშიც აღნიშნეთ და 1 ივლისს, როგორც ახლა ჩვენც უკვე de facto ვიცით, სამწუხაროდ ვერ მივიღებთ ტურისტებს, რაც ძალიან ცუდი არის, რა თქმა უნდა და არასწორი მოლოდინების შექმნა კიდევ უფრო დამაზიანებელი და ცუდი არის ბიზნესის ზოგადად და მე მესმის, რომ შესაბამის უწყებებზეც არ არის ბევრი რამე დამოკიდებული, გამომდინარე ამ უცნობი ვირუსის მოქმედებაზე, აქტიურობაზე, ასე შემდეგ. ისინი ბევრს მუშაობენ, ბევრს ხარჯავენ ენერგიას და დროს და ჩვენ შეიძლება ხა აქ საუბრობთ და ისინი 24 საათი ალბათ ამ პრობლემის მოგვარებაზე არიან გადართულები, მაგრამ ჩვენ რაც შეგვიძლია რომ მათ შევთავაზოთ გამოსავალი, რაც შეიძლება ერთის მხრივ მათი მხრიდან არ ჩანდეს ისე აშკარაოზე, შეიძლება კერძო სექტორი უფრო ხედავდეს. ანუ აქედან გამომდივართ ჩვენ და არა იმას ვიძახით, რომ ისინი არ მუშაობენ და ჩვენ კარგად მუშაობთ და ასე შემდეგ. დიახ, თქვენ გაქვთ ურთიერთობა გიდებთან, სასტუმროების ხელმძღვანელებთან, ალბათ იცით მათი საჭიროებები, რა პრობლემები შეექმნათ მათ? თქვენ იცით, რომ გიდებისთვის განსაკუთრებით ტურიზმი არის სეზონური სამუშაო, მათი სამუშაო სეზონურობა იწყება მარტის თვიდან ოქტომბრის თვემდე, ან ჩათვალეთ, რომ 2019 წლის, ანუ გასული წლის ოქტომბრის თვიდან გიდებს არ უმუშავიათ, უკვე აგი გავიდა 8 თუ 9 თვე არის გასული და კიდე რამდენი თვე უნდა გავიდეს, ესეც არ ვიცით, რომ გიდება დაიწყოს მუშაობა თუ არ დაიწყოს, თუმცა ეხლა შიდა ტურიზმში გიდების დასაქმება არ მგონია, ასე რომ ვთქვათ, იმის ტოლფასი, რასაც
კიდები, ასე ვთქვათ, საქმიანობას ეწეოდნენ საერთაშორისო ვიზიტორებისთან მუშაობის დროს. ანუ აქედან გამომდინარე, კიდებისთვის კიდევ უფრო მეტად რთული სიტუაცია არის შექმნილი. სახელმწიფომ ჩვენი მოთხოვნები და თხოვნები გაითვალისწინა, დაუშვეს ბევრი, ასე ვთქვათ, ისეთი გამონაკლისი, როგორც იყო 2019 წლის ჩარიცხვებიც უკვე საკმარისი იყო იმისთვის, რომ კიდისთვის კომპენსაცია გაეცათ, კიდების კომპენსაცია გაეცათ, მაგრამ არის მთელი რიგი ტექნიკური პრობლემები, რომელსაც კიდები აწყდებიან ამ კომპენსაციის მიღების დროს. აი ამ კომპენსაციაზე მინდა რომ გითხოთ, ერთჯერადი კომპენსაციის სახით 300 ლარი, რომელიც მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის მიხედვით თვითდასაქმებულებს ჩაირიცხებოდათ, შესაბამისი საბუთის წარდგენის შემდეგ კიდევ ეს კომპენსაცია ვერ მიიღეთ. ამ კუთხით ხომ არ შეცვლა რამე? ესე იგი, შეიცვალა თქვენ გააშვით ეს თემაც, მაშინ ახსოვს, შეიცვალა ის, რომ 2019 წელი აგვისტოს პერიოდიდან მოყოლებული აიღეს ვალიდობა, რომ ცნობის ჩარიცხვებზე მაქვს საუბარი და უფრო მეტ გიც მიეცა შესაძლებლობა, რომ თავისი სტატუსი, ასე ვთქვათ, დაედასტურებინა, მაგრამ არის ტექნიკური საკითხები დარჩენილი. რა დროსაც კიდები აწყდებიან რეგისტრაციის დროს ცალკეულ პრობლემებს, მაგრამ ამ პრობლემებზე რეაგირება ჯერჯერობით არ ხდება. ანუ ჩვენ ვთხოვთ, რომ რადგან ეს ნაბიჯი გადაიდგა და სახელმწიფო თქვა, რომ მე გეხმარებით და ამ პირობებით იქნებ ვინმე კომპეტენტური ორგანო ადამიანი გამოგვიყონ კიდევს, ვისთანაც კიდები თავის პრობლემებს დააფიქსირებდნენ. ტექნიკურ პრობლემებზე მაქვს საუბარი და მე მგონი თანხა გამოყოფილი არის, სახელმწიფო მზადაა რომ კიდევს დაეხმაროს, მაგრამ მეც ვიტყოდი ასევე 300 ლარი ეჯერად დახმარება თვითდასაქმებულებისთვის, მათ შორის კიდებისთვის არ არის საკმარისი. რატო? იმიტომ რომ განსხვავებით სხვა თვითდასაქმებულ ადამიანებისგან კიდები ფიზიკურად ვერ დასაქმდებიან მანამ, სანამ საზღვრები არ გაიხსნება. მოდი ამაზე შევთანხმდით, ხო? და უკვე სანამ რამდენი თვე უნდა გავიდეს, ესეც არ ვიცით, რომ ჩვენ კიდები ან იმუშავებენ თუ ვერ იმუშავებენ, ესეც გაურკვეველია. ვფიქრობ, რომ 300 ლარიანი ერთჯერადი კომპენსაცია არის კარგი, მაგრამ არ არის საკმარისი იმის გრძელვადიან პერიოდში კიდების საარსებო მინიმუმზე, მაინც რომ იყვნენ, ასე რომ ვთქვათ. ჩვენ გვაქვს სხვა ინიციატივები, თუ მექნება დრო გადაცემაში, შემიძლია ამაზეც გესაუბროთ. კარგით, დიდ მადლობას გიხდით ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენს შეკითხვებს კიდების ასოციაციის თავმჯდომარე ლაშა ბერეკაშვილი პასუხობდა. როგორ და რა გარემოებებში მოუწევთ წელს აბიტურიენტებს გამოცდების ჩაბარება, როგორია მოსწავლეების მოლოდინი და რას აცხადებენ საგამოცდო ცენტრში? დევნა ფარულავა და ზაზა იმნაძე დეტალებით. კორონავირუსის გავრცელების პრევენციიდან გამომდინარე 2020 წლის ეროვნულ გამოცდებზე ახალი რეგულაციები ამოქმედდა. გამოსაცდელებმა დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მიერ მკაცრად განსაზღვრული მითითებებით უნდა იხემძღვანელონ. მაქსიმალურად უნდა დაიცვან სოციალური დისტანცია. მუდმივად ეკეთოთ პირბადე როგორც რეგისტრაციის დროს, ასევე გამოცდების მიმდინარეობისას. მითითებების შემთხვევაში დაიმუშავონ ხელები ადგილზე განთავსებული სადეზინფექციო ხსნარი. თემის კვალდაკვალ ჩვენ აბიტურიენტების აზრი მოვისმინეთ. მათი თქმით, საგამოცდო სივრცეში ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში პირბადის გამოყენება შესაძლოა, შედეგებზე უარყოფითა დაისახოს. როგორც ალბათ ყველა აბიტურიენტს, მეც ბოლო 3 თვე მქონდა ძალიან გადატვირთული, რადგან დილიდან ვიღვიძებდით თუ არა, ეგრევე ვიწყებდით კომპიუტერთან მუშაობას, მასწავლებელი დავალებას ვიგზავნით და ჩვენც აქტიურად ჩართულები ვიყავით და ასე ვთქვათ, დაგვაზარა რა თქმა უნდა, შეგვეძლო უფრო დიდ შედეგზე გავსულიყავით, თუმცა ფაქტობრივად ძალიან დიდი ზიანი მოგვაყენა ამ პანდემიამ. გუშინ მოვისმინეთ გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ გაკეთებული განცხადება, რაც ფაქტობრივად აბსურდი არის, იმიტომ რომ 5 საათი უნდა ვისხდეთ აბიტურიენტები დისტანციის დაცვით და ამასთან ერთად პირბადეებით, რაც შეუსლის ჩვენს აზროვნებას საკმაოდ ხელს. უკვე ცნობილია თარიღები, როდის დაიწყება და როდის დასრულდება ერთიანი ეროვნული გამოცდები. მოგეხსენებათ ზაფხულია და ძალზედ ხელისშემშლელი იქნება ეს სიცხე, განსაკუთრებით პირბადესთან დაკავშირებით, მაგრამ იქნება კონდიციონერები ჩართული, სანამ გამოცდა ეწყება და ასე ვთქვათ, გაგრძელდება, ასე ვთქვათ, ტერიტორია, ხოლო შემდგომში უკვე როდესაც მოსწავლეები ჩვენ შევალთ და როდესაც უკვე გამოცდას დავიწყებთ, უკვე კონდიციონერი გამოირთვება. პირბადეები რასაკვირველია, ხელისშემშლელი იქნება ყველასთვის, ეს იქნება აზროვნებასთან დაკავშირებული, წერასთან დაკავშირებული თუ ასე შემდეგ და რასაკვირველია
მაინც უნდა ვაკმაყოფილოთ ყველა ის მოთხოვნა, რაც ჯანმრთელობის სამინისტრომ და განათლების სამინისტრომ ერთად შეიმუშავეს. რა თქმა უნდა, კარანტინის პერიოდში ცოტა გართულდა სწავლის პროცესი. გამოცდებთან დაკავშირებით რაც შეეხება, რა თქმა უნდა, რაღაც შეზღუდვები არსებობს. ეს არის დისტანციის დაცვა, პირბადების აუცილებელი ტარება და რა თქმა უნდა, მომხრე ვარ, მაგრამ პირბადებთან დაკავშირებით ცოტა რთული იქნება მისი ტარება, ისედაც ზაფხულია სიცხე ჩახუთულობაა და პირბადები უფრო მეტად გაართულებს საგამოცდო რეჟიმს, მაგრამ სიფრთხილეს თავი არ სდგება და ჩვენც რა ვიცი და გამოცდებთან დაკავშირებით რა ვიცი ყველანაირად მომზადებული ვარ და ცოტა სკივნერვიულობ, მაგრამ იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის. COVID-19 ფონზე ამოქმედებული ახალი რეგულაციების შესახებ შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელს ვესაუბრეთ. სოფო გორგოძემ უსაფრთხოების წესები განმარტა. წინასაგამოცდო სამზადისი აქტიურად მიმდინარეობს იმ რეკომენდაციების შესაბამისად, რაც გუშინ გახდა საჯარო. მოგეხსენება, ჩვენ ვალდებული ვართ დავისვათ სოციალური დისტანცია და ეს დისტანცირების დაცვა მოხდება როგორც რეგისტრაციის პერიოდში, ასევე სექტორებში, სადაც მაგიდები დაშორებული იქნება 13 ერთმანეთისგან სიგანეში, ხოლო ერთმანეთის მიმდევრობით განლაგებული მაგიდების შორის დისტანცია იქნება 1 მეტრზე მეტი. ამის გარდა თითოეულ მაგიდას წინ ექნება დამცავი ფარი მეტი უსაფრთხოებისთვის. გარდა ამისა მოგიხსენებათ, რომ შესასვლელში რეკომენდაციის მიხედვით უნდა გაკეთდეს თერმოსკრინინგი, ალბათ ეს გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ როგორც თერმოსკრინინგი, ასევე პირბადე დახრულ სივრცეებში უკვე ჩვეულებრივ მოვლენად იქცა. მესმის რომ შეიძლება ეხლა ძალიან კომფორტული არ იყოს ეს აბიტურიენტებისთვის, მაგრამ ჩვენ ვალდებული ვართ, რომ დავემორჩილოთ იმ რეკომენდაციების, რაც ჩვენივე უსაფრთხოებისთვის არის გაცემული. ვფიქრობ სოფო გორგოძემ ჩვენთან საუბრისას ყურადღება ნიღბის ტარების აუცილებლობასა და საგამოცდო სივრცის უსაფრთხოებაზე გაამახვილა. ჩვენ შეგვიძლია აბიტურიენტები დაუშვათ მათივე პირბადით. რა თქმა უნდა, ჩვენ ვუზრუნველყოფთ პირბადით თუ ისინი არ მოიტანენ, მაგრამ შეუძლიათ სახლში შეარჩიონ კომფორტული პირბადე, მოირგონ სხვადასხვა ტიპის ზომის სახლში შეკერით შეიძლება იყოს, ის რომ მათ მაქსიმალურად კომფორტულად იგრძნონ თავი გამოცდაზე. გარდა ამისა, ბუნებრივი ვენტილაციის რეკომენდაცია გვაქვს, რაც გულისხმობს იმას, რომ ფანჯრები უნდა იყოს ღია, თუმცა ამ შემთხვევაში შესაძლებლობა გვაქვს აბიტურიენტების მოსვლამდე რამდენიმე საათით ადრე გავაგრილოთ ოთახები. იცით, რომ კონდიცირების სისტემა ამ ეტაპზე ყველა საგამოცდო ცენტრში არის გამართულია, ამიტომ ეს საშუალება არის როგორც პირველი სესიის დასაწყისში, ასევე ვთქვათ მეორე სესიის დასაწყისში, რომ განიავების შემდეგ გავაგრილოთ ოთახები. ნიღბის მოხსნის სოციალური დისტანციის დარღვევისა და ხელების დამუშავებაზე უარის თქმის შემთხვევაში აბიტურიენტი შენიშვნას მიიღებს. ამ წესების ხელმეორედ დარღვევისას კი გამოცდიდან მოიხსნება. აბიტურიენტები საგამოცდო ცენტრის შესასვლელში გაივლიან თერმოსკრინინგს. 2020 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები 6 ივლისიდან 25 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლა დასრულდა 15 ივნისიდან სტუდენტები გამოცდებს ონლაინ რეჟიმში ჩააბარებენ. 23 ივლისიდან კი დაიწყება ზაფხულის სკოლა მათთვის, ვისაც რიგის საგნები ჩაუბარებელი დარჩებათ. სასწავლებელს 2000-მდე დამამთავრებელი კურსის სტუდენტი ჰყავს. ჯამში აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში 8000-მდე სტუდენტი ეუფლება განათლებას. სასწავლო პროცესი კი სექტემბრის ბოლოს აღდგება. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში სასწავლო პროცესი შეიძლება ითქვას, რომ უკვე დამთავრდა და ორშაბათიდან ვიწყებთ გამოცდებს. 15 ივნისიდან გამოცდები იწყება ონლაინ რეჟიმში. ოღონდ აქ თქვათ შუალედურისგან განსხვავებით არის მოთხოვნა კომპიუტერების, ვისაც არ აქვთ ესეთი კომპიუტერული ტექნიკა. მათ შეუძლიათ და ვუწყობთ ხელს და ვეხმარებით თავიანთი სოფლის სკოლებში, რომ გაუკეთოთ რეკომენდაცია და იმ სოფლის სკოლებიდან, რაიონის სკოლებიდან ჩააბარონ და გადმოგცენ ცოდნა. თუ ესეც არ აქვს, მერე 5 ივლისიდან მოგზავნეს უნივერსიტეტში და აქ მას რასაც ექნება სურვილი, რითაც ექნება კომპიუტერით ჩააბაროს, კი ბატონო, კომპიუტერთან დავსვამთ, ჩააბარებს, ექნება კალმით დაწერის სურვილი, კი ბატონო, დაждდეს მერხთან და ჩააბაროს კალმით დაწერა.
იძულებით გადაადგილებულ 40 პირს თვითდასაქმების ხელშეწყობის მიზნით საჭირო ტექნიკა გადასცეს. დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად პროექტის მთავარი მიზანია, რომ იძულებით გადაადგილებულ პირებს შემოსავლის წყარო გაუჩნდეთ. პროექტის ფარგლებში განაცხადების მიღების მომდევნო ეტაპი უახლოეს მომავალში გამოცხადდება. მასში მონაწილეობა დევნილებთან ერთად უკვე ეკომიგრანტებსაც შეეძლებათ და კიდევ 50 იძულებით გადაადგილებული პირი დაფინანსდება. დევნილთა სააგენტოს ჩართულობით თვითდასაქმების ხელშეწყობის მიზნით დღეს ჩვენ 40 დევნილ ბენეფიციარს გადავეცით სახელობო იარაღები. აღნიშნული პროექტის მიზანი არის იძულებით გადაადგილებული პირების დასაქმება. დევნილთა სააგენტო გასახლებასთან ერთად მუშაობს ჩვენი ბენეფიციარების დასაქმებაზე, რადგან თავად ჩვენს დევნილებს, ჩვენს იძულებით გადაადგილებულ პირებს გაუჩნდეთ შემოსავალი და რაც შეიძლება ნაკლებად იყვნენ დამოკიდებული სახელმწიფოზე. არაერთი წარმატებული მაგალითი გვაქვს, როდესაც ჩვენს მიერ დასაქმებული იძულებით გადაადგილებული პირი თავად დასაქმებს სხვა დევნილებს. ქუთაისში დავასრულე კოლეჯი იბერია სამკერვალო ნაწარმის სპეციალობა. დღეს შესაბამის ტექნიკას გადმომცემენ და ვფიქრობ, რომ ეს არის კარგი შესაძლებლობა თვითდასაქმებისთვის და რეალიზებისთვის. მე ვიყავი ჯერ კიდევ სტუდენტი, როდესაც ამ პროგრამის შესახებ გავიგე და პირველივე მონაწილეობაზე გავიარე რამოდენიმე ეტაპი. შერჩევის შედეგად გადმომცეს პირველ წელს ოვერლოკის საკერავი მანქანა და ჩვეულებრივი საკერავი მანქანა. შემდგომ დამიკავშირდნენ, რომ შესაძლებლობა მქონდა ისევ მივიღო მონაწილეობა ამ პროგრამაში, რაც ძალიან კარგი იყო და ძალიან გამიხარდა და ანალოგიურად ახლიდან გავიარე თითოეული ეტაპი, არავითარი პრივილეგია არ მოუწია ჩემთვის იმ ფაქტს, რომ წინა წელს უკვე გავლილი მქონდა. ჩემი პროექტის წარდგენის შემდეგ კომისიამ განიხილა, პირადი გასაუბრებაც მოხდა და ამის შემდეგ დამიმტკიცდა ახალი საკერავი მანქანა. იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა ზვიად ჩარლამბერიძემ ხონის მუნიციპალიტეტის მერთან ლადო ჯურხაძესთან ერთად მუნიციპალიტეტში მიმდინარე საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობის სამუშაოები დაათვალიერა. ხონის მუნიციპალიტეტის სოფლების გოჩა ჯიხაიშისა და გუბის დამაკავშირებელი გზის რეაბილიტაცია უკვე დასრულების ეტაპზეა. აღნიშნული პროექტი რეგიონული განვითარების ფონდიდან ფინანსდება და ჯამში 3065 გრძივი მეტრი ასფალტი ბეტონის გზა მოეწყობა. იმერეთში გრძელდება ინფრასტრუქტურული სამუშაოები, დაახლოებით 500 ობიექტზე მიმდინარეობს აქტიურად. დღევანდელ დღეს დასრულებული გვაქვს დაახლოებით 200 ობიექტი. მთლიანად წელს ჯამში 2000-მდე ობიექტზე გაიშლება სამუშაოები და დასრულდება წლის ბოლომდე. ეს შეეხება საგზაო ინფრასტრუქტურას, შეეხება სკოლებს, სკოლამდე დაწესებულებებს და ასე შემდეგ. ეს არის 3 კილომეტრიანი გზა, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოწვევა იყო ეს მოსახლეობისთვის და წელს მოვახერხეთ და გავახორციელეთ ეს პროექტი. და ასევე არა მარტო ეს პროექტი არის განხორციელებული, ხონის მუნიციპალიტეტში ახორციელდა დაახლოებით 22 კილომეტრის გზა დაიგო სრულად. ასევე პროცენტულად რო ავიღოთ, ეს არის ესე განაწილებული, რომ 70%-ით ჩვენ დავაკმაყოფილეთ სოფლის გზები. აქ არის ეს ცენტრალური გზები და უკვე სოფლებში ძალიან ბევრ სოფლებში უკვე შიდა საუბნო გზებზეც ვართ გადასული. ან როგორც გითხარით 70-30%-ზე იყო განაწილებული ქალაქის ტერიტორიაზე. სულ მქონდა წელს ჩვენ 9 პროექტი ხონის მუნიციპალიტეტში, რომელიც უკვე დასრულების პირას არის 9-ვე პროექტი და კიდე დამატებით დაახლოებით 3 პროექტს განვახორციელებთ მოკლეს ვადებში. გამოშვებას თბილისის სტუდიის მიერ მომზადებული მასალით ვაგრძელებთ. ისრაელიდან ტურისტების მიღების თარიღი გადავადდა, მიზეზად საქართველოს მთავრობაში აღნიშნულ ქვეყანაში ეპიდსიტუაციის გაუარესება დასახელდა. მაგალითად საუბრობთ ძალიან აქტიურად ისრაელთან და პრაქტიკულად უკვე შეთანხმებულები ვიყავით 1 ივლისიდან ურთიერთგახსნაზე ჩვენი ბაზრების ერთმანეთისთვის, მაგრამ ახლა უეცრად დამძიმდა იქ საკმაოდ ვითარება, იცით გაკეთდა იქ ოფიციალური პირების განცხადებები და მკაცრდება იქ რეგულაციები ქვეყნის შიგნით, აქედან გამომდინარე ჩვენ უფრო ყურადღებით დავაკვირდებით, ხომ არ გადაიხედება გეგმები ამ თვალსაზრისით ორმხრივად. ასევე ვაგრძელებთ ისე აქტიურად მუშაობას ევროკავშირის რიგ სახელმწიფოსთან. საქართველოში ისრაელის ელჩი რან გიდორი ადასტურებს აღნიშნულ ინფორმაციას, თუმცა გვეუბნება, რომ ვითარება აბსოლუტურად კონტროლირებადია და COVID-19-ის გავრცელების არეალები ცნობილი. ის ასევე ამბობს, რომ დადასტურებული შემთხვევების გაზრდილი მაჩვენებელი ნაწილობრივ გააქტიურებულ ტესტირებას უკავშირდება. მისი ინფორმაციით ისრაელში ყოველდღიურად 15,000-მდე ტესტირება კეთდება.
ჰქონდა გადაწყვეტილი პირველი სატესტო ჯგუფი საქართველოში ივნისის შუა რიცხვებში ჩამოსულიყო, თუმცა ისრაელში ეპიდსიტუაციის გაუარესების გამო გადაწყვეტილება ივლისის დასაწყისისთვის გადავავადეთ. დავაკვირდებით, უახლოეს დღეებში როგორ განვითარდება ვითარება. თუ ყველაფერი ისე იქნება, როგორი პროგნოზებიც გვაქვს და სიტუაცია გაკონტროლდება, რადგანაც გავრცელების არეალი ზუსტად ცნობილია, ვერ ვხედავ მიზეზს, რომ ასე არ მოხდეს. ვითარება სრულად ექვემდებარება კონტროლს და ჩვენ გამოვრიცხავთ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას. 1 ივნისის შემდეგ ისრაელში ოფიციალური მონაცემებით 1097 ახალი შემთხვევა და მაისში კი როცა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ქვეყნიდან ტურისტების მიღება დაანონსა, ოფიციალურად ეპიდსიტუაცია უმჯობესი იყო. 20 მაისიდან 30 მაისის ინტერვალში იქ მხოლოდ 345 ახალი შემთხვევა დადასტურდა. 10 ივნისის ოფიციალური მონაცემებით ისრაელში კორონავირუსით ინფიცირების 18268 შემთხვევაა, მათგან გამოჯამრთელდა 15168, გარდაცვლილია 299 ადამიანი. 15 ივნისიდან მატარებლით მგზავრობა მხოლოდ დღისით იქნება შესაძლებელი. ამის რეისები ჯერჯერობით კვლავ გაუქმებული იქნება. სარკინიგზო სამგზავრო მიმოსვლა კი ბათუმის, ოზურგეთის, ფოთის, ზუგდიდისა და ქუთაისის მიმართულებით შესრულდება. რკინიგზის წარმომადგენლის თქმით, არ გაზრდილა მგზავრობის საფასური. მატარებელში არ იმოქმედებს შეზღუდვა მგზავრთა განაწილებაზე. მგზავრები ვაგონში ჩვეულებრივ ერთმანეთის გვერდ-გვერდ დასხდებიან და მგზავრობისას პირბადის მოხსნის უფლება არ ექნებათ. მატარებელში ასვლამდე მგზავრი ვალდებული იქნება გაიაროს თერმოსკრინინგი, დეზობარიერი, აუცილებელია ხელების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავებაც. საქართველოს რკინიგზის განცხადებით, ხელის დისპენსერები ყველა ვაგონში უკვე დამონტაჟებულია. საქართველოში რკინიგზით მგზავრთა გადაყვანა 2 თვეზე მეტია შეჩერებულია. მიმოსვლა სხვა სატრანსპორტო საშუალებებით 8 ივნისიდან განახლდა. საქმის კეთება ვისაც უნდა ყოველთვის შეძლებს მიუხედავად იმ რთული პირობებისა, რაც ქვეყანაშია, საქმე აკეთოს ყველანაირი წუწუნისა და გადაბრალების გარეშე. ასე გამოეხმაურა გიორგი გახარია მისივე თქმით თბილისში ჯანიანი ბიჭების წუწუნს და სოფლის მეურნეობის საქმეში ჩართვისკენ მოუწოდა. მისი განმარტებით, საქართველოში სოფლის მეურნეობას დიდი პოტენციალი აქვს და მონდომების შემთხვევაში კარგი შედეგის მიღწევაა შესაძლებელი. იმდენი წუწუნი მესმის ამ ესეთი ჯანიანი ბიჭების რა ქალაქში, რომ აი ტურისტი აღარ არის და რა გვეშველება და მთავრობა რა შვები და როდის ჩამოვა ტურისტი და ეხა მოგვეხმარეთ და ისქენით და ისქენით და საქმის კეთება ვისაც უნდა ყოველთვის შეძლებს მიუხედავად იმ რთული პირობებისა რა პირობებში ეხა ქვეყანას უწევს ცხოვრება საქმე აკეთოს ყველანაირი წუწუნის და ვიღაცებზე გადაბრალების გარეშე. ეს განცხადება პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ საოკუპაციო ხაზთან მიმდებარე სოფელ ნიქოზში გააკეთა, სადაც ადგილობრივ ფერმერებს მეურნეობისთვის გათვალისწინებული შეღავათები გააცნო. Almost 40% სასტუმროს არ აქვს რესურსი და მოუწევს სასტუმროს დაკეტვა. ბელა აპრესიანი BFG ჰოსპიტალეთის წარმომადგენელია. ის სასტუმრო ინდუსტრიაში თითქმის 10 წელია მოღვაწეობს. პანდემიით სფეროსთვის მიყენებულ ზიანს კარგად იცნობს და შესაბამისად ვარაუდობს, რომ მცირე ზომის სასტუმროებისთვის გამოწვევა რთულად დაძლევადი იქნება. სასტუმრო თეკლა პალასის მაგალითზე ამბობს, რომ შიდა ტურიზმზე გათვლა ბიზნესისთვის მომგებიანი ვერ იქნება, ხოლო საერთაშორისო ჯავშნები პრაქტიკულად არ არის. დღესდღეობით სასტუმროს ბიზნესი პარალიზებულია, 90% ჯავშნების გაუქმებულია და მებატონები არიციან რა ელოდებათ მომავალში. ჩვენ გველოდება მომსახურების საფასურის გაზრდა, რადგან ახალი რეკომენდებული სტანდარტების დანერგვისთვის გვესაჭიროება დამატებითი ინვესტიციები და რესურსები. სამწუხაროდ 40% სასტუმროს არ აქვს ეს რესურსი და მოუწევს დაკეტოს. არც უღირთ, იმიტომ რომ რესურსებიდან გამომდინარე ფიზიკურად დანერგვავს და ახალ სტანდარტებს და რეორგანიზაციას ვერ გააკეთებს. სასტუმროს შიდა ტერიტორიაზე პირბადით გადაადგილება, ზედაპირების დეზინფექცია არანაკლებ 3ჯერ დღეში, 2 მეტრიანი დისტანციის დაცვა, ოთახების 4 საათიანი განიავება, ელექტრონული მენიუების გამოყენება, აუზებში წყლის გამოცვლა არანაკლებ 24 საათში ერთხელ. პანდემიის გამო დახურულ სასტუმროებს საქმიანობის განახლების სურვილის შემთხვევაში ამ წესების დაცვა მოუწევთ. მიუხედავად იმისა, რომ სასტუმროებს წესების დაცვით მუშაობის განახლების შესაძლებლობა 8 ივნისიდან აქვთ, დღეს თბილისში ჩვენ მიერ ნანახი სასტუმროების
დიდი ნაწილი გახსნილი ჯერ კიდევ არ არის. 15 ივნისიდან თელავში მდებარე სასტუმროს გახსნას გეგმავს მარიამ გერმანიშვილი. საოჯახო ტიპის სასტუმროს მფლობელის თქმით, კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის შემუშავებული წესების დაცვა დამატებით ფინანსებს მოითხოვს, რომლის მოგვარებაც თითქმის ორთვიანი იძულებითი გაჩერების შემდეგ რთულია. პატარა ტიპის სასტუმროსთვის, როგორც მაგალითად მე მაქვს, არის ძალიან რთული. იმიტომ რომ მithomedes ორი თვე თვითონ გაჩერებული ხოდა ქვეყანაშიც ანუ იყო ისეთი სიტუაცია, რომ ფიზიკურად ვერ იმუშავებდი, შემოსავალიც ესე არ მქონია არსაიდან და ძალიან რთულია, რომ ორი თვის მერე ანუ ეს რეგულაციები დაიცვა. ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. ცდება იმ ბიუჯეტს, რაც თქვათ შეიძლება მესასტუმროში შემომივიდეს ერთ თვეში. მთავრობის მიერ შემუშავებული წესებით სასტუმრომ ამოქმედებამდე ჯანდაცვის სამინისტროს გვერდზე რეგისტრაცია უნდა გაიაროს, რის შემდეგაც შემუშავებული ნორმების შესრულების შრომის ინსპექცია ადგილზე შეამოწმებს. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც რეგისტრაციის მიუხედავად ობიექტების შეამოწმება გვიანდება. ასეთ შემთხვევაზე გვესაუბრება მარიამ გერმანიშვილი. თავის მხრივ რეგისტრაციისა და გააქტიურებისკენ მოუწოდებს სასტუმროების მფლობელებს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი. გრძელდება სასტუმროების რეგისტრაცია, ჩვენ რა თქმა უნდა მოუწოდებთ კიდევ უფრო მეტ სასტუმროს, რომ გააქტიურდნენ და წარმოაჩინონ თავიანთი თავი, როგორც მოქმედი განთავსების ობიექტი, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ იცით, ყველა შევიდა ცვლილება, რაც გულისხმობს იმას, რომ სასტუმრო ჯერ უნდა შემოწმდეს, დააკმაყოფილოს ყველა ის სტანდარტი, რომელიც დაფიქსირებულია COVID-19-თან ბრძოლის წინააღმდეგ რეგულირებული დოკუმენტის ფარგლებში, მიიღოს ნებართვა და მხოლოდ ამის შემდეგ ექნება განთავსების ობიექტს იმის საშუალება, რომ უმასპინძლოს შიდა თუ საერთაშორისო მოგზაურს. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ჩვენთვის მოწოდებული ინფორმაციით 9 ივნისის მონაცემებით ეკონომიკური საქმიანობის აღდგენის მოთხოვნით ჯანდაცვის სამინისტროში დარეგისტრირებულია 574 სასტუმრო. დაიგეგმა 419 სასტუმროს შემოწმება. აქედან მოთხოვნები დააკმაყოფილა 79, ვერ დააკმაყოფილა 97-მა. 253 სასტუმროს კი დაუკავშირდნენ შრომის ინსპექციის წარმომადგენლები, თუმცა იმ მიზეზით, რომ არ იყვნენ მზად, გადაავადეს შემოწმების თარიღი. ხოლო კითხვაზე თუ რა დროა გათვალისწინებული ობიექტის რეგისტრაციიდან შემოწმების დაწყებამდე, ვიპასუხეს, რომ სტატისტიკურად განსაზღვრული დრო არ არის გაწერილი. საქართველოში შიდა ტურიზმის ამოქმედება 15 ივნისიდან, საერთაშორისო ფრენების აღდგენა კი 1 ივლისიდან იგეგმება. გადავიდნენ თუ არა სპორტული სკოლები და სპორტსმენები ვარჯიშისა და მუშაობის ჩვეულ რეჟიმში. ტელერადიო კომპანია რიონის გადამღებ ჯგუფს აიბ სპორტულ დაწესებულებათა მმართველი ესაუბრა. კობა ფხაკაძის თქმით, თუ განათლების სტრუქტურას სახელმწიფომ ალტერნატიულ საშუალებად ონლაინ სწავლება შესთავაზა, არც სპორტსმენები დარჩენილან რეკომენდაციების გარეშე. ისინი ინდივიდუალურად ვარჯიშობენ და მისი თქმით აღნიშნული პერიოდი მათ ფიზიკურ მომზადებაზე უარყოფითად არ იმოქმედებს. ფხაკაძის ინფორმაციით სპორტული აქტივობების განახლების თარიღი ჯერჯერობით უცნობია. იქიდან გამომდინარე, რომ სოფლიოში საერთოდ რთული პერიოდი არის პანდემიასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, სპორტსმენებს რთულად შეეხო და მინდა აღვნიშნო, რომ ერთ-ერთი რთული საკითხი არის სპორტსმენთან დაკავშირებით, რადგან ინტერნეტით სპორტული ვარჯიშების ჩატარება რთული არის, მაგრამ სპორტსმენებს მიეცათ რეკომენდაციები მწვრთნელებისგან, რომლებიც დაკავებული იყვნენ ფიზიკური ვარჯიშებით ინდივიდუალურად ბუნების წიაღში და რა თქმა უნდა, ისინი ამ აქტივობებით რა თქმა უნდა კარგი არის სპორტსმენისთვის, რადგან ისინი თავიანთი აქტივობებს არ ჩამორჩებიან და ფიზიკურად მზად იქნებიან მომდევნო შეჯიბრებებისთვის. ველოდებით რეკომენდაციებს, აი თუ როდის იქნება შესაძლებელი დარბაზებში შესვლა, რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს რეკომენდაციები სამინისტროს მიერ, თუ დარბაზებში შესვლის შემთხვევაში როგორ უნდა იქნეს მდგომარეობა, მაგრამ ველოდებით პრემიერისა და სახელმწიფოს გადაწყვეტილებას თუ როდიდან იქნება შესაძლებელი დარბაზებში შესვლა. დღეს გამორჩეული მოღვაწის ქუთაისის საქალაქო კომიტეტის პირველი მდივანის მამუკა ასლანიკაშვილის გარდაცვალების დღეა. მისივე სახელობის სკვერში მეგობრები შეიკრიბნენ, ისაუბრეს მის განვლილ გზასა და იმ დიდ საქმეზე, რასაც ბაგრატის ტაძრის აღდგენის დაწყება ჰქვია. მიუხედავად იმისა, რომ მამუკა ასლანიკაშვილი 3 ათეული წელია, რაც გარდაიცვალა, ქუთაისელი საზოგადოების მეხსიერებაში მაინც ცოცხლობს. აქ დავდივართ. იმიტომ არ დავდივართ, რომ ვინმეს დავენახოთ. ან და ვინმეს მივანიშნოთ, რომ ჩვენ გვახსოვს. ის მის დავიწყება არ იქნება. არ იქნება, იმიტომ რომ მასში იმდენი სიკეთე იყო, იმდენი კეთილშობილება იყო.
ის იყო ერის კაცი, ის იყო ქვეყნის კაცი, ის იყო ქვეყანაზე ჩასაფრებული კარგის გაგებით კაცი. მაგრამ მავანთა ცუდი, მავნებლური ქმედებით ის ამ ქვეყნიდან ძალიან ახალგაზრდა და შემართული წავიდა. არადა ბევრი კარგის გაკეთება შეეძლო. მე მადლობა მინდა ვუთხრა თქვენს ტელევიზიას, ჩვენს ქალაქს, ჩვენი ქალაქის ხელმძღვანელობას, როგორც ხედავთ აქ კეთილმოწყობით სამუშაოები მიდის. არადა ის ამას ყოველივეს იმსახურება. ჩვენ ყოველწლიურად აი ამ დღეს, აი ამ რიცხვში მოვდივართ, რათა პატივი მივაგოთ დიდ ქართველ მამულიშვილს, ვაშკაც კაცს, მამუკა ასლანიკაშვილს. ის გამართული ღირსეული პიროვნება იყო, ღირსეულად იბრძოდა საქმისათვის. ახლა კი ნახოთ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი. Მიუმართავ მაყურებელს თქვენთვის საინტერესო კითხვები და თემები შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ ტელეკომპანია რიონის Facebook გვერდზე. სულ ეს იყო ამ დროისათვის განვითარებული დღის ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლეები, რომელიც ჩვენს შემოქმედებით გუნდთან ერთად მიანი კახნიაშვილმა გაგაცანით. დეტალურ ინფორმაციებს შეგიძლიათ გაეცნოთ რიონის ვებ და Facebook გვერდებზე. ნახვამდის.